Კიდევ ერთი სამშვიდობო გზავნილი საქართველოს ევროსაბჭოს გენერალური მდივნის მოადგილემ გაბრიელა ბატაინი დრაგონიმ დაუტოვა, რომელთანაც დღეს შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში საქართველოს სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე მიმოიხილეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული სიტუაცია. საუბარი საქართველოს სამშვიდობო და ჩართულობის პოლიტიკასაც შეეხო. ასევე იმსჯელეს ახალ სამშვიდობო ინიციატივაზე ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ. მე კიდევ ერთხელ აღნიშნე იმ პროექტების მნიშვნელობა, რაც უკავშირდება ანდომშენებლობას. დღეს ხელმომრი ბარიკადები დაყოფილ საზოგადოებებს შორის, რასაც ევროსაბჭო წლების განმავლობაში და წარმატებით ახორციელებს, ჩვენ ვისაუბრებთ ახალ სამშვიდობო გეგმაზე, რომლის განხორციელების ფაზაზე მუშაობს ახლა სწორედ საქართველოს მთავრობა. ჩვენ ვისაუბრეთ გენერალური მდივნის ანგარიშზე, რომელიც არის დანარჩენი საერთაშორისო თანამეგობრობისათვის ყველაზე ერთ-ერთი ვალიდური წყარო იმისთვის, რომ მათ გაიგონ რა ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებში, ქონდეთ ინფორმაცია და შესაბამისად ჩვენ ვაწარმოოთ ის პოლიტიკა, რომელიც აუცილებელი არის არსებული ჰუმანიტარული და უსაფრთხოების ვითარების გაუმჯობესების და ზოგადად კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარებისთვის. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ სამომავლო თანამშრომლობის არამხოლოდ გაგრძელებაზე, არამედ ინტენსიფიკაციაზე, იმიტომ რომ ყველას კარგად ესმის, განსაკუთრებით სწორედ ევროსაბჭოში, რამდენად მნიშვნელოვანი არის ის კონსტრუქციული, პრაგმატული სამშვიდობო ადამიანების კეთილდღეობაზე გათვლილი ნაბიჯები და ინიციატივები.